should be having niggas like, what the fuck, ayy, what the fuck, ayy. Salami, salami, მეგობრებო, თქვენთან ერთად იმყოფება ლუკა კვარაცხელია, იგივე ლაკ ბოი. Მოკლედ, მეგობრებო, დღეს რას ვაპირებ? დღეს უნდა გადავიღოთ 24 საათიანი ჩელენჯი. Tu sada rogor da ranaira damasdan dakavshirebit chota odna mogvianebit visaubrebt akhla ki vnakhot tsina videos kreativuli komentari da chveni tsina videos kreativuli komentaris avtori iqo nixon 4 khma shekvtsulia sagol es iqo megobro chveni tsina videos kreativuli komentari tu shens ginda moxte kreativul komentarebshi maschin dazere rame iseti rama sheileba chveni quratgeba miigtsios ახალი ტრენდი, თამაში რომელიც გამოვიდა 2019 წელს და რომელსაც უკვე 15 მილიონზე მეტი მომხმარებელი ყავს, Raid Shadow Legends. ტელეფონის თამაში, რომელიც ხელმისაწვდომია როგორც iOS-ის ასევე Android-ის მომხმარებლებისათვის და რაც თავარია, თამაშის გადმოწერა არის სრულიად უფასო. დახვეწილი 3D გრაფიკული პერსონაჟები, ბრძოლები და PvP ბეთლები რეალურ მოთამაშეებთან, თამაში არის უმაღლესი ხარისხის. Tamashi dghiti dghe ikhvetseba ari uzarmazari gegmebi tkuen shezlebt male brzolas tkuens klanetan tu gadaqval chems mier mititebulingze tkuen miigebt 50000 vertskhlis monetas da es kholda mkholod im shemtkhovashi tu chems mier mititebulingze gadaqval da ikidan moxteba gadmotsera da registratsia qolkvreuli turnirebi da ghonidzebebi magali konkurentsia da brzola pirvelobistvis da aqene brzolebi avtomatur rezhimshi tamashe online realur motamasheebtan begobrebo sakmaud dit proektan aris es tamashi dakavshirebuli gavtselebuli aris uke titkmis soplio mashtabit da იმედი მაქვს საქართველოსში ისეთივე ტრენდული გახდება როგორც სხვა ბევრ ქვეყანაში. ამიტომ იჩქარე გადადე ლინკზე, ნახე შეაფასე და დაწერე შენი აზრი კომენტარებში. ახლა კი გადავიდე ჩვენ დღევანდელ ჩელენჯზე. It's lit. Just take a look at the drip. You boys don't get fired in this. Roll a dope, yeah, I'm high as a bitch. Wait. It's lit. Get a little bitch a little tip. Მოკლედ, მეგობრებო, ეს არის ის ადგილი, სადაც უნდა გავჩერდეთ 24 საათის განმავლობაში. ეხლა მე ჩამოვალ ქვევი და უკვე დეტალურად დაგათვალიერებინებ ჩვენს მიტოვებულ გვირაბს. ჩვენ უკვე მოვედით დანიშნულების ადგილზე. ეს არის ის გვირაბი, სადაც უნდა გავატარო 24 საათი. ჩვენ შევალთ იქის სიღრმეში, სადაც უკვე არ იქნება სინათლის წყარო და აქვე მაქვს საძილე ტომარა, რომელიც მეხმარება იმისთვის, რომ ღამე არ გავიყინო და რამენაირად გავათენოთ და გავატაროთ აქ ერთი ღამე. Make a movie not talking a clip is lit. ჩვენ უკვე მზად ვართ ყველანაირად. ეხა აუბარგდით და შევდივართ ჩვენს გვირაბში. Let's go. იწყება 24 საათიანი ჩელენჯი. წავიდეთ. კაი, წავედით, წავედით, წავედით. რო გავჩერდე? ეს რა არის ბიჭო? ბიჭო ეს? ჰა? ეს დაწე. მე მაგ ერთი იდეა როგორ გავწმინდოთ ეს? როგორ იცი? შენი ჩანდა. რა არის ბიჭო? ბიჭო. მოკლედ, მეგობრებო, იმედი მაქვს ხმა კარგად ისმის, საშინელი ექოა. გავშლით ახლა ჩვენს საძილე ტომარას. კარგად არის განათებული? თუ არა, ამასაც ავიღებ. მოკლედ, მეგობრებო, ეს არის ჩემი საწოლე. ეს ბალიში ძმა. ეხლა ბარემ მეორეც გავშალოთ, ჩვენი მეორე საძილე ტომარა. ეს ამოვიღოთ. პროცედურა. ოპა. ეს უკვე სხვა ფერია, ტო. გავშალოთ, რა შეიძლება კარგად. ესეც ეხლა ფეხზე გავიხდიდი, მარა მერე ჩუსტები არ წამომიღია, თორე. მეგობრებო, ეს არის სიგიჟე, სიგიჟე. ეხლა გამომრჩა და აქვე უნდა ვთქვა, ეს ვიდეო უნდა ვიდეს 5000 ლაიქზე, მინიმალური ბარიერი, რომელიც უნდა გადავლახოთ ყველამ ერთად. აუ ბიჭო, ის ეხა რა ვქნა, იცი? ეხა მშია მე,
გაიგე და მოდი მოვადუღოთ ჩაი. It's lit. Just take a look at the drip. You boys don't get fired in this. Roll a dope, yeah, I'm high as a. Modi. Oba, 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 oba. Tá lá, bicho, pichre. Pevre, pichre, bicho, chaco. É, aí, que neba, patara remonte, o taxi. I done peeped a lot of shit out here, you feel me? That shit be having niggas like, what the. What the fuck, ayy? What the fuck, ayy? Miss Moita nesse mano, tskali, tskali é o adulto. Harry, esse Harry bicho, esse Harry copa melhor Moita né? Sabe ser o ais? É que chavas que traz tskali da o adulto. Modi, a coisa é que anda dazme. Na ter tskali aqui. Sore, se ver a doce be colam. Não, вообще их китер чал дгад, но у гуяни отсхили. Take it slow, take it down, where to go? I don't know, stupid flow, what it do to your crew? There they go, I got things on my mind, never slow, always go. Push the button, never hold, tell these niggas never hold. Yeah, or what they say, get a couple days in mind. Ай, адугда ჩვენი чай და წავედით ახა. მოიტანე, დავაკეთოთ чай. Ай. Чай. Ის მეორე. Сатхарт бавшебо. Диях капитано. Wanna hear them goddamn thoughts? I handle shit like a goddamn boss. No handle shit, goddamn bars. Biking bars, they biting bars. Why these niggas think they stars? When it's clear these niggas on. Ay, I see my palm, I know I'm on. I told my mom that I'm the bomb. Yeah, I'm the bomb. What the fuck, ay? What the fuck, ay? What the fuck, what the fuck, what the fuck, ay? What the fuck, ay? What the fuck, ay? What the fuck, what the fuck, what the fuck, ay? What the fuck, ay? It's lit. Just take a look at the drip. You boys don't get fired in this. Roll a dope, yeah, I'm high as a bitch. Wait, it's lit. Get that little bitch a little tip. Now she wanna suck on the dick. She wanna catch all of the drip. Drip, drip. მეგობრებო, გავიდა უკვე 5 საათი, რაც აქ ვართ. ცოტა ხნით უნდა ჩავწვეთ. Ერთი. ხო, თუ დაგვეძინა, დავიძინებთ რა. ეს вообще არ გამიხსნა. მესან. Ну, ახოთ ერთი რა. Ესეც ჩვენი მესამე. საძილე ტომარა სადაც ჩავწვები. ეს გავშალოთ რა ბოლომდე თორე. Шен гадайгычер. Сива. Ох. Бичо фехები გამეყინა თორე ისე არ არის იცი ამთლად. Ხო? ფეხები და ხელები. What the fuck, ay? What the fuck, ay? What the fuck, what the fuck, what the fuck? Შენ? გეძინება, ჯერ?
ხომ უნდა დავიცნოთ რომ ისე აქ დრო ვერ გავაგრძელებთ. აх, დედა წელი. ჩვენი ოპერატორის დავაფიქსიროთ ბარებ, რომელიც უკვე 5 საათია ფეხზე დგას. გავიდა უკვე 5 საათზე მეტი თითქმის რა, რაც აქ იმყოფებით და დავიძინებ ჩვენ ახლა აქვე და დილით უკვე დავტოვებთ ჩვენს გვირაბს. ხამე აქ უნდა გავატანოთ თან ის ხით ძაღლების ხმა იყო ხო? ოი, დააფიქსირე ჩემი გიჟი. ეს ნახატი დააფიქსირე. ვინ არის ბიჭო? რაღაც მეფია ხო? რა არია? აბა ჩემ მისმინე ხა. რა მეტალია ბიჭო? დამაცა გამიძინება. გეძინება? კაი. კაი, მე დავწვიები ხატორი. თან ის ხით ძაღლების ხმა იყო ხო? ბაჭი და ბაჭი გოპიჩა. თვალიჩი მიკა. საათი ნახე ბიჭო. საათი ერთ ორი საათია. რომელი? ორია უკვე? მისმინე და. აქ ასეთი სიტუაცია, მეგობრებო, ჯერჯერობით ეს ჩვენი ნახატები. ეს ჩვენი მოკლედ არეულობა რა. ხმა ისმის? კი, ხმა ისმის. აი. ცინავს, ცინავს. დარგა მოკლედო ჩვენი ოპერატორი დახლილია. კიდე რაღაც ფეფიო ბიჭო მაგარი. ხმები იქნება გვირაბში ვარ ბიჭო. ხოდა რამდენხანში დასრულდება ერთ 2 საათში გავალთ რა, გათენდება თანდა. I be in the dirt if you need me. Hey, loyal to that song. კიდევ ერთხელ გაჩვენებ თუ სად მიმდინარეობდა ჩვენი 24 საათიანი ჩელენჯის გადაღება. ეს არის გვირაბი. აქედან შემოვედით. აქეთ არის კიდევ, ნუ მოკლედ შუაში ვარ ჩვენ სადღაც. აი აქ გვეძინა და დასრულდა დღევანდელი ჩელენჯიც. სრულდება ხა გავალთ უკვე გარეთ და კიდან დაგემშვიდობთ. Let me switch the motor, time to shine, glow up. Beat the light, no solar, every time we show up. მოკლედ მეგობრებო, დასრულდა ჩვენი დღევანდელი ჩელენჯიც. თუ მოგეწონათ ვიდეო, აიყვანოთ მინიმუმ 5000 ლაიქზე და ამავდროულად დაწერეთ რამე კრეატული, რათა მოხვდეთ შემდეგ ვიდეოში. მოკლედ დღეისთვის ულეს იყო, მომავალ შეხვედ რამდე. Just take a look at the drip. You boys don't get fired in this. Roll a dope, yeah, I'm high as a bitch. Wait. It's lit. Get that little bitch a little tip. Now she wanna suck on the dick. She wanna catch all of the drip.